აგერ უკვე მესამე წელია რაც ხიაცის ქვეშ ტკბობის ბაღში შეკრებილი სტუმრები ქართული ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების კომპანია GVS-ის ახალ ღვინოებს სიამოვნებით აგემოვნებენ. ეცნობიან და სასიამოვნო გარემოთი ტკბებიან. შვენიერი ხედებისა და ლამაზი პეიზაჟის ფონზე თეატრალიზებულ და ფერად გარემოს მუსიკით კამერული ანსამბლი მარიკო ებრალიძე და ლევან მასპინძელაშვილი ალამაზებდნენ. GVS-ი ერთ-ერთი უძველესი და ცნობილი ღვინის საწარმოა საქართველოში, რომელიც 1993 წელს თელავში, აჩინებულში მდებარე ჯერ კიდევ 1976 წელს დაარსებული უძველესი ღვინის საწარმოს თელავი 2-ის ბაზაზე შეიქმნა. კომპანია წყნარი ღვინის, ცქრიალა ღვინისა და მაღალ ალკოჰოლურ პროდუქტებს აწარმოებს, რომელიც თამადას, ძველი თბილისის, ადამანტის, ვისმინოსა და ელიბოს სახითაა ცნობილი. GFS-ის წარმომადგენლებმა ისიც გაგვანდეს, რომ კომპანია სულ მალე მომხმარებლებს საკუთარი ვენახებიდან ბიოტექნოლოგიის გამოყენებით შექმნილ ღვინოს წარუდგენს. დღეს ქართული ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების კომპანიაში წლის ღონისძიება უკვე მესამე წელია, რაც ჩვენი კომპანია, როგორც საქართველოსთან, ასევე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან სტუმრებს მასპინძლობს და ყოველ წელს მის ახალ პროდუქტს წარუდგენს ექსკლუზიურად. დღევანდელი ჩვენი ღონისძიების თემა არის ჩვენი ახალი კოლექცია, საკულტო ღვინოების ახალი კოლექცია, საქართველოს ფერები. ამ კოლექციაში შედის 3 ღვინო: აკურა, ართანა და ვარდისუბანი. დღეს თქვენ გაქვთ შესაძლებლობა რომ ექსკლუზიურად დააგემოვნოთ ჩვენი ღვინოები. პრინციპში ეს აღამო იმისთვის არის, რომ ღვინით და მუსიკით ვისიამოვნოთ. ვიტყოდი, რომ საკმაოდ წარმატებითაც მიმდინარეობს, რადგან აქ გემრიელი ღვინოც არის და სასიამოვნო მუსიკაც. ფიქრობ, რომ ქართული ღვინო უგემრიელესია. ტექნოლოგია კი, რომლითაც ის მზადდება, ფრანგული ტექნოლოგიის მსგავსია. ამიტომაც ეს კარგი კომბინაციაა. ნიშნულოვანია ღვინის ის ხარისხი, რომლითაც ქართული და ფრანგული ღვინო გამოირჩევა. სწორედ ის დონე, რომელსაც მივაღწიეთ ჩვენ საფრანგეთში, ფრანგული ტექნოლოგიისა და ქართული ყურძნის კომბინაციით. რაც შეეხება GVS-ის ერთ-ერთი ძველი კომპანიაა ახალ საქართველოში, ვადენებ თვალს და დიდი იმედი მაქვს, რომ GVS-ი მუდამ წინ იქნება, განვითარდება და რაც თავარია ხარისხიან ღვინოს შემოგთავაზებს, იმიტომ რომ ღვინო არის ჩვენი სავიზიტო ბარათი. მოგეხსენებათ, საკულტოს ისეთ ღვინოებს უწოდებენ, რომელიც უკვე ცდება პრემიალურ ხაზს და სიმაღლის საზღვრები აღარ გააჩნია. გეტყვით, რომ ბაროკო პორტუგალიური სიტყვაა და თვითნაბად მარგალიტს ნიშნავს. სწორედ ამიტომ ორგანიზატორებმა გადაწყვიტეს წლევანდელი ღონისძიების მთავარი თემა ბაროკო ყოფილიყო. ძალიან მომწონს დღევანდელი საღამო, ძალიან კარგი გარემოა, ძალიან კარგი სიტუაცია და ძალიან სასიამოვნოა, როდესაც ყოველწლიურად ტარდება მსგავსი ღონისძიებები. გარდა იმისა, რომ სტუმრის სახით ვარ დღეს, უკვე მეორე წელია, რაც სტუმრობ ქარხანას, შარშან მონაწილეობა მივიღე კონკურსში, დავხატე ნახატი ბახუს მიუძღვენი, წელს თუ დამახატინებენ, დიდი სიამოვნებით, მით უმეტეს რომ ალკოჰოლი მიღებული მაქვს უკვე. მე არ ვარ პირველად საქართველოში, მაგრამ პირველად ვარ ასეთ არაჩვეულებრივ ღონისძიებაზე. ეს უგემრიელესი ღვინოა, მის გარშემო კი იგრძნობა სასიამოვნო ატმოსფერო ქართული სულით და ოჯახური სიტუაციით. შეგახსენებთ, რომ ვარდისუბანი, აკურა, ართანა ეს ის ახალი პრემიალური საკულტო ღვინოებია, რომლის პრეზენტაცია ქართული ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების კომპანია GVS-მა გამართა. კომპანიამ პრემიალური საკულტო ღვინოების კოლექცია სახელწოდებით საქართველოს ფერები ბაროკოს სტილში გადაწყვეტილ გრანდიოზულ ღონისძიებაზე წარადგინა, რომელიც თელავში აჩინებულში მდებარე ერთ-ერთი უძველესი ღვინის ქარხნის ეზოში მოიწყო. ღონისძიებას ღვინის ეროვნული ასოციაციის წევრები, თელავის მერი, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ხელისუფლებისა და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები, მედია და სხვა ოფიციალური პირები ესწრებოდნენ. ღონისძიებაზე ასევე მოწვეულ სტუმართა შორის იყვნენ ღვინის ბიზნესის წარმომადგენლები საფრანგეთიდან, ჩინეთიდან, უკრაინიდან და რუსეთიდან. სტუმრებს კი GVS-ის აღმასრულებელმა დირექტორმა ფილიპ ლესპიმ უმასპინძლა.